მოგესალმებით, ეთერშია ტელეკომპანია მეგატივის შუადღის სტუდია. მე სიამოვნებით წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის სტუმრებს, ხოლო თემა თუ რაზეც უნდა ვისაუბროთ, ამას უახლოეს ხანში შეიტყობთ. დიახ, მოგესალმებით ზურქას სტუმრებო, მადლობა რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები ბრძანდებით. ეს გახლავთ ქალბატონი ნანა ყურაშვილი, პინის პროექტების მენეჯერი. ქალბატონი ნანა თეონაფურცხვანიძე, პინის პროექტის კოორდინატორი და მარიეტა ლეთოდიანი, გახლავთ მწვანე რეგიონების წარმომადგენელი. როგორც ტელემაყურებლებს უთხარი ქალბატონი ნანა, პროექტის შესახებ თქვენ გვესაუბრებით და მინდა რომ დაგითმოთ სიტყვა, რა თქმა უნდა. მთავარი მიზანი, რისთვისაც ჩვენ შევიკრიბეთ, ეს არის სოციალური მიმართულებების ირგვლივ ჩვენ ვიმუშაოთ უფრო ნაყოფიერად, ეფექტურად, რათა მდგომარეობა გაუმჯობესდეს ჩვენი მოსახლეობის და მცხოვრებლების და მინდა დაგითმოთ სიტყვა. მადლობთ, მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. ჩვენი პროექტის, სოციალური პროექტის დონორები არიან ჩეხეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო და ევროკავშირი. ჩეხური ორგანიზაცია პინი საქართველოში უკვე 10 წელზე მეტია მუშაობს. მთელი საქართველოს მასშტაბით არაერთი საინტერესო პროექტი გვაქვს განხორციელებული და ეს ერთგვარად არის გაგრძელება იმ მრავალწლიანი საქმიანობისა, რასაც ჩეხური ორგანიზაცია საქართველოში ახორციელებს. კონკრეტულად სოციალური პროექტის მიზანი არის სოციალური სერვისების მომსახურების სისტემის გაუმჯობესება ადგილობრივ დონეზე საქართველოში და ის 4 მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს. ეს არის ტყიბული, ხონი, ზუგდიდი და გორი. ამ მუნიციპალიტეტებში ჩვენ გვყავს 4 სამიზნე ორგანიზაცია. ეს არის ფონდი სოხუმი, ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდი, ასოციაცია თანაზიარი და ასევე ცენტრი აფხაზეთი. პარტნიორი ოფიციალური პროექტის არის საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრი. პროექტის ფარგლებში 4 მუნიციპალიტეტში 2016 წლის იანვრიდან მოყოლებული ხორციელდება სხვადასხვა აქტივობები. ერთ-ერთი უმთავრესი მიმდინარეობა პროექტის არის მრჩეველთა საბჭოს ჩამოყალიბება. ეს არის ვიდრე მრჩეველთა საბჭოზე ვისაუბრებთ, შეგიძლიათ მითხრათ რა პრინციპით შეირჩა ეს 4 რაიონი? ეს 4 რაიონი შეირჩა მოწყობილობის ხარისხის მიხედვით. ჩვენი ორგანიზაცია დიდი ხანია უკვე მუშაობს იმერეთის რეგიონში და იმერეთის რეგიონი ჩვენთვის არის ერთგვარად პრიორიტეტული მიმართულება, მაგრამ ასევე ზუგდიდის და გორის მუნიციპალიტეტები, სადაც არის დევნილთა მაღალი კონცენტრაცია, სადაც მოწყობილობის დონე და სოციალური პრობლემები არის უფრო მწვავედ წარმოჩენილი ვიდრე სხვა მუნიციპალიტეტებში, ასევე გადავწყვიტეთ ჩაგვერთო ამ პროექტში და ეს იყო ერთგვარად ასევე დიდ და მცირე მუნიციპალიტეტებს შორის საუკეთესო პრაქტიკის გაზიარების შესაძლებლობა. ასევე ჩვენ მივიღებთ მხედველობაში სამიზნე ორგანიზაციების გამოცდილება, იმ ორგანიზაციების, რომელიც დიდი ხანია მუშაობენ სოციალურ სექტორში, აქვთ არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელებული და საბოლოო ჯამში მოხდა სწორედ 3 რეგიონის, ამ შემთხვევაში იმერეთის, სამეგრელოსა და შიდა ქართლის შერჩევა შესაბამისი მუნიციპალიტეტებით. როგორც გითხარით, მთავარი მიზანი პროექტის არის სოციალური მომსახურების სისტემის გაუმჯობესება და რას გულისხმობს ეს. სამწუხაროდ დღესდღეობით საქართველოში ადგილობრივ დონეზე სოციალური მომსახურების სისტემა ძირითადად ეფუძნება ერთჯერად ფულად გასაცემელს. ეს არის უკვე მრავალწლიანი პრაქტიკა. სამწუხაროდ არ არის სისტემური მიდგომა სოციალური მომსახურების მიმართ. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ძალიან დიდ თანხას ხარჯავს ზოგადად სოციალურ მომსახურებაზე და დაგეზუსტებთ, ეს არის მილიარდ ლარზე მეტი, ანუ ფაქტიურად ყოველ მესამე ლარი ჩვენს ქვეყანაში იხარჯება სოციალური მომსახურებისთვის. ამაში შედის როგორც პენსიები, სოციალური შემწეობები სხვადასხვა კატეგორიის ჯგუფებისთვის, მაგრამ ადგილობრივ დონეზე სამწუხაროდ ვერ დამკვიდრდა ჯერ კიდევ სერვისების მიწოდების პრაქტიკა, რასაც არაერთი ობიექტური მიზეზი გააჩნია. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ პროექტის ფარგლებში სწორედ გრძელვადიანი სერვისების დანერგვას შევუწყოთ ხელი, რაც საბოლოო ჯამში რაც უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში მაინც გაუმჯობესებს მოწყობილ ჯგუფების მდგომარეობას. და ადგილობრივ დონეზე მესამე სექტორი არის დაინტერესებული ამ თემატიკით. რა თქმა უნდა, მესამე სექტორი არის სწორედ ის სექტორი, რომელსაც შეუძლია რეალურად გაუზიაროს თავისი გამოცდილება სახელმწიფოს და უფრო მეტიც შეეხიდოს მას ამ ასე თუ ისე იოლ მისიაში. იმის მიუხედავად, რამდენი თანხა იხარჯება სახელმწიფოს მიმართ, ეს თემა სულ უფრო და უფრო აქტუალური ხდება, რადგანაც მოგეხსენებათ, ქვეყანაში სოციალური ფონი არის ძალიან მძიმე. არაერთი კატეგორია ადამიანების ჯერ კიდევ საჭიროებენ მნიშვნელოვან მხარდაჭერას სახელმწიფოსგან და თუ ადგილობრივ დონეზეც არ იქნა სათანადო სისტემები დანერგილი, მხოლოდ ჯანდაცვის და სოციალური მომსახურების სამინისტრო ვერ შეძლებს გაწვდეს იმ
უაღრესად დიდ რაოდენობას ბენეფიციარებს, რაც სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში არის. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მუნიციპალიტეტები ნაბიჯ-ნაბიჯ გადავიდეს ერთჯერადი ფულადი დახმარებიდან სერვისების მიწოდების სისტემაზე. სერვისებში იგულისხმება ისეთი მომსახურება, რაც ადრე თუ გვიან გააუმჯობესებს ამ ადამიანების მდგომარეობას და მუდმივად ყოველ წელს ერთ და იგივე ადამიანებს არ მოუწევთ განცხადებების წერა 100 ლარიანი დახმარებების მისაღებად, რაც დამერწმუნდეთ 100 ლარიანი დახმარება წელიწადში ერთხელ ვერ აუმჯობესებს ადამიანის მდგომარეობას. მეორეს მხრივ ეს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტისთვის ძალიან მძიმე ტვირთია. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად ეფექტურად იყოს დაგეგმილი ბიუჯეტი და პროგრამები ისე, რომ მან მოუტანოს სარგებელი მოსახლეობას იმ ფონზე, როდესაც საკმაოდ დიდი წილი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის არის სოციალური. და საამისოდ რა აქტივობები განახორციელეთ? შევადღმშვიდობის მოგესალმებით ქალბატონ ნანა, მივესალმებით თქვენს მსმენელსა და მაყურებელს. მადლობას გიხდით მოწვევისათვის. ჩვენი პროექტი დაიწყო 2016 წელს და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დატვირთული იყო აქტივობებით. მესის თვეში გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის და ურთიერთგაგების მემორანდუმი ჩვენ სამიზნე მუნიციპალიტეტების გამგეობებთან. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვინც ახლა შემოგვიერთდა მათთვის, ხონის, ზუგდიდის, გორისა და ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებლებთან და ამასთანავე ჩამოყალიბდა მრჩეველთა საბჭოები. მრჩეველთა საბჭო ეს არის ძალიან კარგი მაგალითი და მექანიზმი იმისა, თუ როგორ უნდა მოხდეს სამთავრობო და არასამთავრობო სექტორის ჩართულობით კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება, რომლებიც საბოლოო ჯამში გააუმჯობესებს მოქალაქეების მდგომარეობას და გარკვეულ სიკეთეს მოუტანს მათ. მრჩეველთა საბჭოები არის საკმაოდ წარმომადგენლობითი. მასში გაწევრიანებული არიან გამგებლები, გამგებლის მოადგილეები, ასევე საკრებულოს წევრები, სოციალური მომსახურების სააგენტოს ტერიტორიული სამსახურების ხელმძღვანელები და სამოქალაქო საზოგადოების არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, უშუალოდ ისინი, ვინც ახორციელებენ საქმიანობას ტყიბულის, ხონის, ზუგდიდისა და გორის მუნიციპალიტეტებში და მუშაობენ სხვადასხვა, ესე ვთქვათ, მოწყვლად ჯგუფებთან. რამდენად ჩართულია ადგილობრივი ხელისუფლება ამ პროექტების განხორციელების პროცესში? დაარსების დღიდან დღემდე ჩატარდა უკვე 10 საბჭოს სხდომა და გულწრფელად შემიძლია გითხრათ, რომ ყოველ სხდომაში აქტიურ მონაწილეობას ღებულობს ადგილობრივი თვითმმართველობა და ისინი მასში მონაწილეობენ არა იმიტომ, რომ ეს შეხვედრისთვის ჩატარდეს და სხდომა სხდომისთვის, არამედ იმიტომ, რომ რეალურად მათ აქვთ გადაწყვეტილების მიღების კარგი მექანიზმი, შესაძლებლობა, ძალა და ის საკითხები, რაც საბჭოს სხდომაზე განიხილება, ბუნებრივია, ყოველთვის მიდის იქამდე, რომ ერთობლივ კონსენსუსი იქნას მიღწეული და რეალურად სარგებელი მოუტანოთ მოსახლეობას. ამის კონკრეტული მაგალითები არსებობს და ჩვენ გვაქვს კონკრეტული შედეგები, უკვე ფაქტობრივად მეორე წელი დაიწყო, რაც სოციალურ პროექტს IPIN-ი ახორციელებს. ესენი გახლავთ ორი უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი. ერთი ეს არის ადგილობრივი სოციალური ჩართულობის სტრატეგია, რომელიც 2017-18 წლებისთვის გაიწერა და მეორე დოკუმენტი ეს გახლავთ 2017 წლის სამოქმედო გეგმა. 2017 წლის სამოქმედო გეგმა ფაქტობრივად არის უფრო დაკონკრეტებული დოკუმენტი იმისა, ძირითადი სტრატეგიული მიზნებისა და ამოცანებისა, რაც სტრატეგიაში გაიწერა. ბუნებრივია, როდესაც ჩამოყალიბდა მრჩეველთა საბჭოს წევრები და დაკომპლექტა მათ ჰქონდათ სხვადასხვა გამოცდილება საბჭოში მუშაობის არასამთავრობო სექტორს ბუნებრივია სხვა გამოცდილება აქვს სოციალურ სფეროში მუშაობის, ამიტომ მათთვის შესაძლებლობების გაძლიერების მიზნით შევთავაზეთ ტრენინგ კურსი და ვიდრე ჩამოყალიბდებოდა სოციალური ჩართულობის სტრატეგია, ჩატარდა ინტენსიური ტრენინგები, როგორც სტრატეგიის შემუშავების საკითხზე, ასევე სამოქმედო გეგმის შემუშავების თემებზე. საბოლოო ჯამში მივიღეთ ჩვენ ძალიან კარგი პროდუქტი სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის სახით, რომლის განხორციელებასაც ჩვენ 2017 წლის იანვრის თვიდან შევდექით და ამისთვის საგრანტო კონკურსი გამოვაცხადეთ. თუმცა ვიდრე საგრანტო კონკურსს შევეხებოდეთ, აუცილებლად მინდა აღვნიშნო ის გამოცდილება, რაც საბჭოს წევრებმა ჩეხეთის რესპუბლიკაში, პრაღაში სასწავლო ვიზიტის შედეგად მიიღეს. 10 დღიანი ვიზიტი
პრაღაში იყო იმის უდავო დადასტურება და მოწმობა, რომ მრჩეველთა საბჭოს წევრებმა მიიღეს უზარმაზარი გამოცდილება, გაეცნენ ჩეხურ პრაქტიკას სოციალური მომსახურების სფეროში, ნახეს კონკრეტული სერვისები და პროგრამები, რაც ხორციელდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის, ასევე ბავშვებისთვის, ხანდაზმულებისთვის და სხვადასხვა ჯგუფებისთვის, რომლებიც საჭიროებენ მხარდაჭერას სახელმწიფოსაგან. თემას დიდი მადლობა. მე მინდა მარიეტას ვკითხო ამ საბჭოების მუშაობის შესახებ, რამდენად ეფექტური და ნაყოფიერი აღმოჩნდა იგი თქვენს რეალობაში? ძალიან ეფექტური და ნაყოფიერი აღმოჩნდა, გამომდინარე იქიდან, რომ ფაქტიურად 4 პროექტი დაფინანსდა ხონის მუნიციპალიტეტში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქედან 3 შეეხება საფეხბურთო ბაღებს, ერთი არის სოციალური სამრეცხაო. რომ არა მრჩეველთა საბჭო, რომ არა ორგანიზაცია IPIN-ი, ფაქტიურად ეს პროექტები ვერ განხორციელდებოდა და დამატებითი სარგებელი მუნიციპალიტეტში ვერ იქნებოდა. მადლობა. ანუ კონკურსი ახსენეთ და საგრანტო კონკურსი ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ადამიანებს უნდა ჰქონდეთ განცდა იმისა, რომ ღირსეულები შეირჩევიან და სწორედ ისინი, რომლებიც მათ საჭიროებას იცნობენ. ფიქრობთ თუ არა, რომ ეს კონკურსი იყო ღია, ხელმისაწვდომი ყველასთვის და კრიტერიუმები, რომლითაც გამარჯვებულები გამოვლიდნენ? დიახ, ჩვენ მოდელამ შეკითხვისთვის ძალიან დიდი ხანია საგრანტო კომპონენტი ჩვენს პროექტებში გვაქვს აქტიურად გამოყენებული და საკმაოდ კარგად გამოწვეული, ასე ვთქვათ, მეთოდოლოგია გვაქვს საგრანტო კონკურსში გამარჯვებულთა შერჩევისა. თავიდან უნდა აღინიშნოს, რომ პროცესი იყო სრულად ღია ყველა დაინტერესებული მხარისთვის. სპეციალურად საგრანტო კონკურსის გამოცხადებისთანავე მოეწყო ტრენინგები პროექტების წერაში და ყველა იმ საინიციატივო ჯგუფს თუ ორგანიზაციას, ვისაც ქონდა რაღაც იდეა, როგორ გაემჯობესებინა სოციალური სერვისები ამ 4 მუნიციპალიტეტში, ქონდა შესაძლებლობა აემაღლებინა უნარჩვევები პროექტების წერაში. ანუ ეს არ იყო წინააღმდეგობა ადამიანებისთვის ტექნიკური უნარჩვევების არარსებობა ამ კონკურსში მონაწილეობის მისაღებად. გარდა ამისა, ჩვენმა ექსპერტებმა, ჩვენმა საველე კოორდინატორებმა მუშაობის პროცესშიც ძალიან დიდი დახმარება გაუწიეს თითოეულ აპლიკანტს. მთავარი კრიტერიუმები იყო სამოქმედო გეგმასთან შესაბამისობა, რადგანაც როგორც უნდა აღნიშნა, სამოქმედო გეგმამ განსაზღვრა ის ძირითადი მიმართულებები, ის ყველაზე მწვავე საჭიროებები, რაც არსებობდა ამ 4 მუნიციპალიტეტში და აუცილებელი იყო, რომ პროექტები ყოფილიყო მათთან შესაბამისობაში, წარმოედგინათ ნათელი და რეალისტური გეგმა, თუ როგორ განახორციელებდნენ თავიანთ სოციალურ სერვისებს, ასევე მნიშვნელოვანი იყო ბიუჯეტის ხარჯდაფექტურობა, განხორციელებელი ჯგუფის გამოცდილება და ასევე მისასალმებელი იყო ინოვაციური სერვისების დანერგვა, ან უკვე აპრობირებული და გამართლებული მომსახურების სისტემის გავრცობა სხვა ბენეფიციარებისთვის. უნდა აღინიშნოს, რომ ეს კონკურსი იყო თანაბრად ღია როგორც თვითმმართველობის წარმომადგენლობისათვის, უშუალოდ სოცსამსახურებისთვის, ასევე მათი IP-ებისთვის, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის და ასევე აუცილებელი იყო თანადაფინანსება, მაგრამ მხოლოდ თვითმმართველობის მხრიდან წარმოდგენილი პროექტებისთვის. რამდენიმე ეტაპად განხორციელდა შერჩევის პროცესი, როგორც გითხარით, მას შემდეგ რაც შემოიტანეს განაცხადები დამატებით, ყველა მიიღო კონსულტაცია იმისთვის, რომ გაეუმჯობესებინათ თავიანთი განაცხადები, ჩაესწორებინათ ბიუჯეტები, თუ რაიმე ტექნიკური გაუმართავება იყო, ამის გასწორების შესაძლებლობას იძლეოდა ჩვენი ექსპერტთა გუნდი, ასე რომ საბოლოო ჯამში კომისიის წინაშე წარდგა საკმაოდ გამართული განაცხადები, 41 განაცხადი შემოვიდა მთლიანად საქართველოს 4 მუნიციპალიტეტის მასშტაბით და ჩვენ გვყავდა დამოუკიდებელი კომისია, რომელშიც 5 გამოცდილი ექსპერტი იყო ჩართული და კომისიამ 17 პროექტს გაუწია რეკომენდაცია დაფინანსებისთვის. ძალიან საინტერესო ინიციატივები შემოვიდა 4 მუნიციპალიტეტიდან. მიხარია, რომ ეს 17 პროექტი ნამდვილად გააუმჯობესებს იმ ადამიანების, იმ მოწყვლადი ჯგუფების მდგომარეობას, რომელსაც ყველაზე მეტად სჭირდება ჩვენგან და თვითმმართველობისგან ასეთი დახმარება. მე რამდენიმე მაგალითს მოგიყვანთ. ზუგდიდის მუნიციპალიტეტში დაინერგება ძალიან საინტერესო სერვისი, მობილური შინმოვლის სერვისი, სადაც თავად მუნიციპალიტეტის სოცსამსახური განახორციელებს ადგილზე მოხუცების, მარტოხელა მოხუცების მომსახურებას. ისინი შეიძენენ დიდ ფურგონს, რომელშიც იქნება დამონტაჟებული სარეცხი მანქანა, ჰიგიენის საშუალებები და ადგილზე მოხალისეებთან და მედდასთან ერთად ამ მოხუცებს გაეწევათ სხვადასხვა სახის დახმარება. კერძოდ მოხალისეებმა დაულაგებენ სახლს, შინამეურნეობაში დაეხმარებიან, დაურეცხავენ სარეს, მოაწესრიგებენ, გააკრეჭენ
ჩვენ გაპარსამ და ეს არის სერვისი, რომელიც ლიტვაში განხორციელდა პირველად და მეორე იქნება ზუგდიდი, შეგვიძლია ვიამაყოთ ამით. გორში შინმოვლის სერვისები არის მოხუცებისთვის, ასევე მათი ჩართვა სხვადასხვა კულტურულ გასართობ ღონისძიებებში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი აქტუალური მიმართულება არის ახალგაზრდების ჩართვა, მათი გააქტიურება, განსაკუთრებით რეგიონებში, რაც მოგეხსენება დიდია მიგრაცია ახალგაზრდების დედაქალაქში მიდიან და როგორც წესი მე არ ბრუნდებიან. ასევე მნიშვნელოვანია დევნერთა თემატიკა. მოხალისეობის ინსტიტუტი მაინც არ არის ჩვენთან ძლიერი და მძლავრი. დიახ, მაგრამ ჩვენ ამ კუთხითაც მუშაობთ, ჩვენ რამდენიმე პროექტი დავაფინანსეთ სწორედ მოხალისეობის პოპულარიზაციაზე. ამას არ გავაკეთებთ ქაოტიურად, ეს იქნება სპეციალური ტრენინგ კურსი, გაიცნობიან ახალგაზრდები არს ამ საქმიანობაზე, რაც თავარია მათ ექნებათ პრაქტიკული შესაძლებლობა. ასევე რაც ნიშანდობლივია ამ პროექტებისთვის, რომ ყველა ეს პროექტი რაღაცნაირად დაკავშირებულია, ერთმანეთს მხარში უდგანან, მაგალითად ახალგაზრდული პროექტის მოხალისეები ერთვებიან მოხუცთა შინმოვლის პროგრამაში და იქ უწევენ დახმარებას მოხუცებს. ასე რომ მნიშვნელოვანი სიკეთე გადამდებია მოგეხსენებათ და როდესაც ესეთი სახის ინიციატივები ინერგება მუნიციპალიტეტში, მერწმუნეთ ძალიან ბევრ ადამიანს უჩნდება სურვილი, რომ გახდეს რაღაცა ამ კეთილის საქმის თანამონაწილე, მაგალითად იგივე ზუგდიდში უკვე არაერთი ადამიანი გამგეობაშიც თვითონ გთხოვს, რომ აი ერთი დღე მეც ვიქნები მოხალისე ამ მოხუცებისთვის და ახალგაზრდები მით უმეტეს არის ასაკობრივი ჯგუფი და ის კატეგორია, რომელიც ყოველთვის ღია არიან ცვლილებებისთვის, სიახლისთვის და მიხარია, რომ ასეთ პრაქტიკას ჩვენ ვამკვიდრებთ. ჩვენ არაერთი ესეთი წარმატებული მაგალითი ვქონია წინა წლებშიც, სადაც ახალგაზრდები იყვნენ აქტიურად ჩართული მოხალისეებრივ საქმიანობაში. მდგომარეობა ამ მხრივ საკუთრივ ხონში არიან დაინტერესებული ახალგაზრდები? ხონში არიან დაინტერესებული, თუმცა ამ პროექტის ფარგლებში კონკრეტულად მოხალისეობრივი ჯგუფი ვერ დაფინანსდა, რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, მაგრამ არის ჩართულობა ძალიან დიდი, სურვილი ძალიან დიდია, პროექტის შესახებ ძალიან დიდი ინფორმაცია აქვს. ამიტომ ხონში დაფინანსებული პროექტები არ გახლავთ, პრიორიტეტები გაკეთდა საბავშვო ბაღებზე, საბავშვო ბაღების კეთილმოწყობაზე. ეს საბავშვო ბაღები თქვენი ციტებული გახლავთ IPIN-ები და აქედან გამომდინარე მოხალისეობრივი ჯგუფი მანდ ვთქვათ არის. ერთ-ერთი პროექტი არის ჩვენი ორგანიზაციის პროექტი, რომელიც ასევე დაფინანსებულია იმის მიერ და აქაც ჩვენი ორგანიზაცია ვართ. თუმცა გარდა ამისა, რაც დაფინანსებული პროექტია, მზად ვართ სხვა მოხალისეობრივ საქმიანობაშიც მივიღოთ მონაწილეობა. კარგი, დიდი მადლობა და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ალბათ რომ დონორი ყოველწლიურად არ დააფინანსებს, ან შესაძლოა არ დააფინანსოს, იქნებ კი, მაგრამ ვივარაუდოთ რომ არა. არის თუ არა ადგილობრივი ხელისუფლება მზად ადგილებზე იმისთვის, რომ თავიანთ ბიუჯეტებში გაითვალისწინონ სწორედ ის გამოცდილება და ის პრიორიტეტები, რომელიც შერჩეული იქნა თქვენს მიერ და პროექტები, რომლებიც წარმატებული აღმოჩნდება. ანუ როგორ ფიქრობთ თანამშრომლობა ამ კუთხით, როგორ წარიმართება? მადლობ ჩაკითხვისთვის. მრჩეველთა საბჭოში, როგორც მოგეხსენეთ, არიან გაწევრიანებული ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები. 2016 წლის ბოლოს, მაშინ როცა გამოცხადდა საგრანტო კონკურსი სამოქმედო გეგმის განხორციელებაზე, თავიდანვე გამოითქვა მოსაზრება და სურვილი მრჩეველთა საბჭოს წევრების მხრიდან, რომ მომხდარიყო გარკვეული თანადაფინანსება აღნიშნული პროექტების და ეს ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, პრიორიტეტი იყო ჩვენი პროექტების დაფინანსების დროს. ამ ეტაპზე მიმდინარე პროექტებში 30%-იანი თანამონაწილეობა არის თვითმმართველობის მხრიდან, ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყო აღნიშნული თანხები და რაც შეეხება კონკრეტული სერვისების გაგრძელებას, ბუნებრივია ეს საწყის ეტაპზე გაცილებით მეტ თანხას მოითხოვს ახალი სერვისის დანერგვა ან არსებული სერვისის გაფართოება, თუმცა მის გასაგრძელებლად უკვე ანუ დიდი ოდენობის თანხები საჭირო აღარ არის და გონიურულ თანხებშიც მიუხედავად იმისა, რომ როგორც ხონის, ასევე ტყიბულის მუნიციპალიტეტების ბიუჯეტები საკმაოდ მწირია, გაგრძელდეს აღნიშნული პროექტები, ამაზე შეთანხმება უკვე მიღწეულია თვითმმართველობებთან და მიმდინარეობს მუშაობა. ეს სამოქმედო გეგმაშიც არის ასახული და სტრატეგიაშიც ამოქმედო. დიახ, რა თქმა უნდა, სამოქმედო გეგმაშიც სტრატეგიაშიც ეს ყველაფერი ასახულია, თუმცა დამატებით მიმდინარეობს მუშაობა იმაზე, რომ 2017 წლის პრიორიტეტების დოკუმენტში ეს თავიდანვე გაიწეროს, რათა დამტკიცების ბიუჯეტის პროექტის განხილვების და დამტკიცების დროს, ესე ვთქვათ, კითხვის ნიშნის ქვეშ არ დადგეს ეს საკითხი. მინდა აქვე დავამატო, რომ არა მხოლოდ არსებული სერვისების გაგრძელებას აპირებს მუნიციპალიტეტი. ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მთავარი მიგნება და აღმოჩენა იყო
რომ დამოკიდებულება შეიცვალა თვითონ თვითმმართველობის წევრების კონკრეტული სოციალური დახმარებების მიმართ. ჩვენ ყველამ ერთობლივად აღმოვაჩინეთ ჩვენი პროექტის ფარგლებში სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის მიერ ჩატარდა კვლევა აღნიშნულ მუნიციპალიტეტებში, რომ რაზეც ნანა საუბრობდა, ძირითადად სოციალური სისტემა მორგებულია ერთჯერად ფულად გასაცემელზე და გრძელვადიანი სოციალურ პროგრამების სერვისების შექმნაზე ნაკლებად ფიქრობს მუნიციპალიტეტი. ძირითადად პროგრამები იგეგმება შემოსული განცხადებებში გაჟღერებული საჭიროებების მიხედვით და ამიტომ გვაქვს ის პრაქტიკა რეალურად, რაც დღესდღეობით არსებობს. საუბრობდი იმაზე, რომ მუნიციპალიტეტს აქვს სურვილი არა მხოლოდ არსებული სერვისები გააგრძელოს, არამედ ახალი სერვისები შექმნას და ხელი შეუწყოს ამ ყველაფრის განხორციელებას. საჭირო და საშუალო საქმეა გეთანხმებით. ნანამ თქვა, რომ როცა რაიონები შეირჩა, მოწყვლადი ჯგუფები იქნა, ასე ვთქვათ, პრიორიტეტად წარმოდგენილი და გათვალისწინებული უპირველესად, მათ შორის არის ტყიბულის რაიონი, როგორც თქვენ უკვე არაერთხელ აღნიშნეთ, ტყიბულის თემა წინ წამოვიდა. იმის გამო, რომ ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა, ყველამ კარგად ვიცით ეს და ამის გამო წუხილიც გამოვხატეთ ჩვენი და სოლიდარობაც მეშახტეებისადმი და თქვენს მუშაობაში თუ გარკვეულწილად არის რაიმე კუთხით გათვალისწინებული ამ ადამიანების სოციალური ყოფა-მდგომარეობა და ასე შემდეგ, არ ვიცი რამდენად შეიძლება ეს იყოს ასე. დიახ, გიპასუხებთ, ახსენე კვლევა სოციალური სერვისების ხელმისაწვდომლობისა და საჭიროებების შესახებ ჩატარდა ეს კვლევა. ძირითადად ფოკუს ჯგუფებში გაიმართა, რომელიც დაკომპლექტებული იყო სხვადასხვა ჯგუფის წარმომადგენლების მხრიდან და მათ მიერ გაჟღერდა, რომ ეგრეთ წოდებული შახტაში დამარცხებულებისთვის მუნიციპალიტეტს არ აქვს საკმარისი პროგრამები და შესაძლებელია აღნიშნული საკითხი გათვალისწინებული იქნას 2018 წლის სამოქმედო გეგმის შემუშავების პროცესში გამომდინარე იქიდან, რომ 2017 წლის სამოქმედო გეგმაში ასახულია ეს საკითხი არ არის. თუმცა სტრატეგიული მიმართულებების კუთხით ეს არის ერთ-ერთი მტკივნეული მართლაც და მნიშვნელოვანი საკითხი. ერთ-ერთი დიდი ჯგუფი არის ტყიბულის მუნიციპალიტეტში და გამორჩეული, იმიტომ რომ სხვა მუნიციპალიტეტებს ტყიბულის მუნიციპალიტეტის სწორედ ერთ-ერთი განმასხვავებელი ნიშანი ეს არის, რომ ეს დამატებითი ჯგუფი არსებობს ტყიბულში და შესაბამისად ამ საკითხზე უფრო მეტი ყურადღების გამახვილება მოხდება, ფიქრობ 2018 წლის სამოქმედო გეგმაში, რომლის შემუშავებაც სექტემბრის თვიდან დაიწყება. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც საბჭოს ხდომებზე, ასევე ჩვენს კვლევაში ეს საკითხი იყო ხაზგასმული და აღნიშნული ფოკუს ჯგუფის წევრების მხრიდან. ნანა, მინდა კიდევ ერთხელ მეთოდოლოგიაზე ვისაუბროთ და სამომავლო გეგმებზე, ანუ რას გეგმავთ? ჩვენი უახლოესი მიზნები არის ამ 17 დაფინანსებული პროექტის წარმატებით განხორციელება. ნოემბრისთვის ბოლომდე ყველა ეს პროექტი უნდა განხორციელდეს 4 მუნიციპალიტეტში და ამის შემდეგ უკვე თვითმმართველობა მუნიციპალიტეტმა უნდა აიღონ ერთგვარად მათ პასუხისმგებლობა. ნაწილობრივ ეს შეიძლება იყოს გათვალისწინებული ბიუჯეტში 2018 წლისთვის. არის მთელი რიგი პროექტები, რომელიც თვითკმარია და უკვე სიცოცხლისუნარიანობის საკმარისი ძლიერი გეგმა გააჩნია, რომ თავად გააგრძელონ ეს საქმიანობა. ამიტომ ვფიქრობ, ეს 17 პროექტი უკვე ძალიან მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს სოციალური ფონის გაუმჯობესებაში ამ 4 მუნიციპალიტეტში და რაც ძალიან მნიშვნელოვანია დამოკიდებულების ცვლილებაში სოციალური სერვისების მიმართ. ასევე არ შეიძლება ხაზი არ გაესვას იმას, რომ ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ეროვნულ დონეზე სხვადასხვა ინსტიტუციებთან, ჩვენი სამბიზნე ორგანიზაციების მეშვეობით, ქსელების მეშვეობით ვაყენებთ იმ საკითხებს, რომელთა მოგვარებად სამწუხაროდ არ ხელეწიფება ადგილობრივ ხელისუფლებას. ერთ-ერთი ესეთი აქტუალური თემა არის დევნილთა რეფორმა, რომელიც მოგეხსენებათ ამჟამად მიმდინარეობს და საკმაოდ დიდი ნებათაღელვა გამოიწვია დევნილ მოსახლეობაში. კვლევის შედეგად გამოკვეთილ პრობლემატიკაში დევნილთა თემა იყო ყველაზე აქტუალური 4 მუნიციპალიტეტში. ამიტომ ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული ამ პროცესში ეროვნულ დონეზე პარლამენტის ჯანდაცვის სამინისტროს, დევნილთა სამინისტროს მეშვეობით ვცდილობთ გავააქტიუროთ ეს თემა და რეფორმა დაეფუძნოს მხოლოდ და მხოლოდ საჭიროებებს კვლევას და ამის შემდეგ იყოს უკვე განხორციელებული, რომ არ იყოს ეს საზიანო დევნილი მოსახლეობისთვის. ასევე ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს დადებითი გამოცდილება გაუზიაროთ სხვა მუნიციპალიტეტებს, სხვა რეგიონებს. ჩვენ უკვე მნიშვნელოვანი გეგმები გვაქვს ამასთან დაკავშირებით.
ვიმედოვნებთ რომ მივიღებთ დაფინანსებას ევროკავშირისგან რომ გავაფართოვოთ ეს არეალი ჩვენი პროექტის საქმიანობის ასევე უკვე პროექტის ფარგლებშივე მაგალითად ყაზბეგის მუნიციპალიტეტმა მოგმართა თხოვნით რომ გაუზიაროთ ეს გამოცდილება და მომავალ კვირას 3 დღიანი ვიზიტით ჩვენ ზუგდიდის გორის ტყიბულის და თერჯოლის მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებს უკვე ჩავიყვანთ ყაზბეგში იმისთვის რომ გაუზიარონ ეს დადებითი პრაქტიკა. ამიტომ რაც ძალიან სასიამოვნოა თვითმმართველობის და ზოგადად ხელისუფლების მხრიდან არის ღიაობა, მზაობა ესეთი დამოკიდებულების ცვლილებისკენ უფრო სისტემური მიდგომის დანერგვისკენ და ვფიქრობ ბუნებრივია არსად არ მომხდარა ეს ერთ დღეში არც ევროპაში, არც ჩეხეთის რესპუბლიკაში მათ შორის და ძალიან მნიშვნელოვანია თვითშეფასება ქალბატონ ნანამიმიტას სტუმრებს კითხო როგორია მოლოდინი თქვენი ამ პროექტების თვითშეფასება დასაწყისისთვის საკმაოდ ნორმალურია, კარგია, ნახოთ იმედია რომ კარგად ჩავატარებთ პროექტს. ფაქტიურად მოლოდინი გაამართლებს ჩვენ ესე ვფიქრობთ. დიახ, თქვენ თეორიულად რაც მთავარია მზაობა არის ორივე მხარის მხრიდან თვითმმართველობაც აქტიურად არის ჩართული ამ პროცესებში თავად განმახორციელებელი ორგანიზაციებიც მიყვებიან დადგენილ დროის განრიგს აქტივობები ხორციელდება ჩვეულების ამებრ დადგენილი წესით და შესაბამისად მოლოდინი გვაქვს ძალიან დიდი გვაქვს დიდი შემართება იმისა რომ არსებულ სერვისებს ახალი სერვისებიც ესე ვთქვათ დავამატოთ რაც შეიძლება მეტი ჯგუფი მოვიცოთ მოწყობილი ჯგუფების და მეტი კატეგორია და ბევრ ადამიანს მოუტანოთ სარგებელი კონკრეტული სარგებელი და რა თქმა უნდა ეს იყოს გრძელვადიანი და არა ვთქვათ ერთჯერადი და რაც დამეთანხმებით ალბათ რომ არაგონივრულია მათთვის დღევანდელ პირობებში. დიახ, დიდი მადლობა. ნანა, მოკლედ თქვენი მოლოდინი ამ შემთხვევაში და როგორ ფიქრობთ ამ შედეგს რა სეგმენტი იგრძნობს მოსახლეობას? ვფიქრობ ის საქმიანობა რაც ორგანიზაციამ, პარტნიორებმა, სამიზნე ორგანიზაციებმა, საბჭოებმა ყველამ ერთად ჩვენ განვახორციელებთ ფაქტიურად წელიწადნახევრის განმავლობაში ნამდვილად გვაძლევს საფუძველს იმისა რომ გქონდეს დავიტოვოთ ღმერთწმენა იმისა რომ ეს პროექტები წარმატებით განხორციელდება და ნამდვილად მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანს ამ მუნიციპალიტეტებში სოციალური ფონის გაუმჯობესებაში. სეგმენტი რომელიც იგრძნობს ამ ყველაფერს არის უშუალოდ ბენეფიციარები ამ პროექტების, ბავშვები, ახალგაზრდები, მოხუცები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, დევნილები, რადგანაც ყველა ჩვენ ვინც ვართ ჩართული ამ პროექტში ვიზიარებთ ერთიან ღირებულებებს და ჩვენთვის თავარი ღირებულება არის სწორედ ადამიანი, მათი მდგომარეობის გაუმჯობესება და ამ სულისკვეთებაში ჩვენ ვართ ერთიანი. იმედი მაქვს რომ ეს საქმიანობა იქნება გრძელვადიანი ეფექტის მომცემი და საბოლოო ჯამში ნამდვილად შეუწყობს ხელს ამ ადამიანების ცხოვრების გაუმჯობესებას. დიახ, მადლობა ნანა. მე ვფიქრობ რომ ტელემაყურებლებს ძალიან საინტერესო ინფორმაცია მივაწოდეთ. რადგან ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური ფონი გაუმჯობესდეს ამ ქვეყანაში, იყოს მდგრადი ეკონომიკური მდგომარეობა და შესაბამისად დაცული იყვნენ ის ადამიანები, რომლებსაც სჭირდებათ სოციალური სერვისები. თქვენ ბრძანეთ, რომ ამ პროექტებით ხელი შეეწყობა ასევე იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც აი ამ კუთხით მუშაობენ და ეს იქნება ძალიან საინტერესო და საჭიროც ალბათ თუ ისინი გააქტიურდებიან და ადგილობრივი ხელისუფლების მხარდაჭერა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. მე წარმატებას გისურვებთ. იმედი გვაქვს არაერთ გზის შევხვდებით ამ თემაზე ერთმანეთს და მოუყვებით ადამიანებს იმ წარმატებების შესახებ, რომელსაც ამ პროექტების განხორციელების შედეგად მივიღებთ. თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ახალი საჭიროებების გამოვლენა და თუ კი ტელემაყურებლები შეეცდებიან მოგვაწოდონ თავიანთი ხმა, თუ კი მათ რა ძირითადი მნიშვნელოვანი საჭიროებები აქვთ, რა პრობლემები აწუხებს, სწორედ სოციალური კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ ზუსტად ვიცით თქვენ გაითვალისწინებთ ამას ყველაფერს და კიდევ ერთხელ ვისურვებთ წარმატებას. მადლობას ვუხდით ტელემაყურებლებს ყურადღებისათვის. მე სიამოვნებით წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის სტუმრებს. ქალბატონი ნანა ყურაშვილი, პინის პროექტების მენეჯერი გახლავთ და ქალბატონი თეონა ფურცხვანიძე, პინის პროექტების კოორდინატორი, მარიტა ლეთოდიანი წარმოადგენს მწვანე რეგიონებს ქალაქ ხონიდან. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ნახვამდის. ნახვამდის.